ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ამ 4 კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და ამ პრეზენტაციის შემდეგ ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი და არა მარტო მე, არამედ ჩემი გუნდის ყველა წევრი. იმიტომ რომ უფრო მეტი სტიმული მოგვეცა, რათა განვახორციელოთ ჩვენი მიზანი, იმ ხრივ რომ პანკისის ხეობაში გავაკეთოთ სკვერი. Honda შეხვედრა UNICEF-თან და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველა ადამიანის, მათ შორის იმ ტრენინგებს ვინც ატარებდა. დღეს ჩვენი ბედნიერების მთავარი მიზეზი ის იყო, რომ მოგვეცა ასეთი საშუალება და ჩვენი აზრი და შეხედულება გაუზიარეთ UNICEF-ს და სხვა პიროვნებებს. ყველაზე მეტად ეს დღე დამახსოვრდება. თან პირველი გამოცდილება იყო, როცა ამხელ აუდიტორიის წინაშე ვატარებდით რაიმე პრეზენტაციას და ძალიან კარგი გამოცდილება იყო. ჩვენთვის ამავდროულად ცოტა გული ხდება, რომ სრულდება, თუმცა იმის იმედი მაქვს, რომ ეს კიდევ გაგრძელდება, კიდევ ვითანამშრომლებ და ასევე ჩვენ ტრენინგის მონაწილეები ჩვენ საკმიღებულ ცოდნას გაუზიარებთ სხვებსაც. უნდა ვაღიერო, რომ გაუცებული დავრჩი ამ ბავშვების მომზადების დონით. დამოუკიდებელი აზროვნება, ანალიზი და პრობლემის გადაჭრის მეთოდებიც და გზებიც ძალიან კარგად ხონდათ დასახული, კარგად ესმოდათ ეს საკითხი და რაც მთავარია, თამამად გამოდიოდნენ და თავიანთაც გამოხატავდნენ. ეს ჩემთვის მართლაც სასიამოვნო იყო. კოჩაღები არიან. UNICEF celebrates this year its 75th anniversary. And from here, from Pankisi, we have seen how young people have been reimagining the future. The interaction, the discussion, the dialogue between young people in Pankisi and elders has been very rich. We will continue supporting children and young people, especially after this unprecedented times of COVID-19 pandemic, to make sure that they enjoy their rights all the time.